და ძალიან თხოვთ ქალებს, რომ მოიქცეთ ისე, როგორც ქალბატონებს შეგშვენით. არ გვინდა თავის გამოჩენა რაღაც სკანდალებით, რაღაცეებით, იმიტომ რომ თქვენ ხართ ღვთის ხატება და მსგავსება. თქვენში ხომ იგივე ახალი ევა ცოცხლობს, ანუ დედა ღვთისმშობელი. სხვას არ მივებაძოთ, ეხლა ცუდი მაგალითები არ ავიღოთ, ეხლა თუ სადმე თავი შესაკლავია, ჩვენ შევეაკლავთ კაცები იქ და ქალები რითიც ლამაზი ხართ, ხო? თქვენი გონიერებით, თქვენი შვილების კარგად აღზრდით, ოჯახების შენახვით, ტრადიციების შენახვით, იყავით მასეთები, იმიტომ რომ ძალიან დიდები ხართ და მასე დიდები იყავით. და ვთხოვ ყველა ქალბატონს, თქვენში არის დედობა პირველ რიგში, დედებად იწოდებით და იყავით ისეთები, რომ უხაროდეს ყოველთვის უცხოსას თქვენი ნახვა და თქვენი დანახვა. რომ საქართველოში მივბაძოთ დედა ღვთისმშობელს, მივბაძოთ წმინდა ნინოს, თამარ მეფეს, წმინდა დედოფალ ქეთევან წამებულს, რომელმაც აი ევროპაზეც რამოდენა გავლენა გაუწია, რომ სარწმუნოება, ქრისტიანობა შერჩენოდათ.